სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. Შემდეგ კითხვა ძალიან საინტერესოა და ძალიან აქტუალური. ეშმაკი იესოს გამოცდისა არ იყოს. რატომ ცდილობს დღესაც პირველ რიგში, რომ ბიბლია დაამახინჯოს? და ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ამას აკეთებენ არა მარტო სექტები, ამას აკეთებს კათოლიციზმი, მართლმადიდებლობა. ზუსტად დამახინჯებაა ის, როცა იცით რომ ბიბლიაში წერია. ნახეთ, რითი მთავრდება ბიბლია, მიაქციეთ ყურადღება, ხო? აი გამოცხადების წიგნი რითი მთავრდება? ნახეთ. ჯერ რას გვეუბნება მეორე ტიმოთე, ნახეთ. გუშინაც დამჭირდა პიროვნებისთვის, რომ ეს მიმეწოდებინა. იცით ხომ, მეორე ტიმოთეს 15 შენ რომ ბავშვო, როცა არიგებს ტიმოთეს, ნახეთ, მეორე ტიმოთეს მესამე თავის მე-16 და მე-17 მუხლები. მთელი წერილი ღვთისმსულიერი, ესე იგი, მთელი წერილი ღვთისმსულიერია და სასარგებლოა სასწავლებლად, სამხილებლად, გამოსასწორებლად, დასარიგებლად და სიმართლეში, რათა მზად იყოს ღვთის კაცი აღჭურვილი ყოველი კეთილი საქმისათვის. ნახეთ, აი, და რითი მთავრდება გამოცხადების წიგნი და საერთოდ ბიბლია, აი ამ სიტყვებით, ნახეთ. ესე იგი, ვინც დაამატებს ან მოაკლებს, ხო? აჰა. და ვამოწმებ ყველასათვის, ვისაც ესმის ამ წიგნის წინასწარმეტყველების სიტყვები, თუ ვინმე რამეს დაუმატებს ამას, ღმერთი გაუმრავლებს მას ამ წიგნში ჩაწერილ წყლულებს. თუ ვინმე რაიმეს მოაკლებს ამ წინასწარმეტყველების წიგნის სიტყვებს, ღმერთი წაართვებს მას წილ სიცოცხლის ხიდან, წმინდა ქალაქიდან და იქიდან, რაც ამ წიგნშია ჩაწერილი. ნახეთ? და ამის დამოწმებელი ამბობს, ჰე, მალე მოვალ. ამინ, ჰე, მოდი უფალო იესო. ხედავთ, იესო ამბობს ამას. სული წმინდა იოანე წერს ამას. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი ყველა თქვენთაგან ამინ. აი რითი მთავრდება მთელი ბიბლია, გამოცხადების წიგნი, მთელი ბიბლია, იცით ხო, ყველა შეკრულია. ამითი მთავრდება. და ასევე იცით ბიბლიას ლაიტმოტივად გაწყოს ეს და როგორ არის მართლმადიდებლობაში დამახინჯება. ჯერ ერთი არასწავლიან ავტორიტეტად თლიანად არ ცნობენ, იგივე დამახინჯება არა, როცა მარტო ამას არ ცნობ ავტორიტეტად და კიდე ამატებ ეკლესიის ტრადიციას და გამოცდილებას. და ნახეთ, როგორ ასწავლის თეოდორ გიგნაძე, გურამ ოთხოზორია შეზავებულად. ისე კი არა, რომ მიყვნენ და მუხლ ასწავლონ ადამიანებს. როგორ დრო არ დარჩება, როცა რიტუალებს ეხარ, ხო, გადასული. აი დღესაც აქტუალურია, რომ სატანა ამახინჯებს და პირველ შეტევას აკეთებს წმინდა წერილს. ეს იყო რეფორმატორების დიდი წვლილი, ალბათ ყველაზე დიდი წვლილი ეს იყო. მე რაც მოხდა შეიძლება ნეგატიური, მაგრამ ეს იყო დიდი წვლილი, რომ წმინდა წერილის ავტორიტეტი მათ დააბრუნეს. არა მარტო სწავლა, რომ ეს აქ იყო ავტორიტეტი, აქ იყო, რომ ეს სული წმინდით იყო დაწერილი და სხვა არაფერი 66 წიგნზეა ლაპარაკი და არა დამატებით აპოკრიფებზე. და ეხლა პიროვნებას აინტერესებს სკოტს. ეს კითხვა. რატომ აკეთებს ამას სატანა? გამარჯობა პასტორ ჯონ, მე მქვია სკოტი, გამარჯობა სკოტ, უპირველეს ყოვლისა მადლობას გიხდით ეკლესიისთან თქვენი ასეთი ერთგული მსახურებისათვის ამდენი წლების განმავლობაში. ჩემი კითხვა შემდეგში არის. როდესაც უყურებს სატანის მიერ იესოს უდაბნოში ცდუნების განვითარებას, ცხადი ხდება, რომ მისი ყველაზე დიდი იარაღი, ქრისტეს, ან და ფიქრობ ნებისმიერი ადამიანის წინააღმდეგ, საბოლოოდ ღვთის სიტყვის გამოყენება იქნება და მისი დამახინჯება, მისი კონტექსტიდან ამოგლეჯა. აი ყველაზე მნიშვნელოვანი, კონტექსტიდან რომ ამოგლეჯა. ერთ მუხლს, ერთ სიტყვას, ან რაღაცას, გესმით, ღვთლებზე, მაგალითად, ამოგლიჯავენ კონტექსტიდან და ამართლებენ, რომ სამღვდელო ინსტიტუტი გამართლებულია. ამ დროს ებრაელთა წიგნს არ კითხულობენ, რომ სამღვდელობა, всё, ღვთელი იესო ქრისტეა. ნახეთ, როგორ ამოღება აინტერესებს სკოტს, მაინტერესებს, ხედავ თუ არა ამას, ანალოგიურად შესაძლოა სატანის მიერ რომაელთა მე-13 თავის დამახინჯების მიზნით. და მე-13 თავში არის მთავრობისადმი მორჩილება გახსოვთ, ხო? რათა გამოიყენოს იგი ეკლესიის ცდუნების მიზნით იმ იგავარაკის უდაბნოში, რომელშიც ჩვენ ვართ, ხო? ნახეთ, ესე იგი, როგორ იყენებენ ძალიან ბევრი ამას. ეს კოვიდს ეხებოდა, ხო? რომ შეეჩერებინათ დაუშვათ ღვთისმსახურება. ამაზეა ლაპარაკი, სკოტი ამიტომ უსვავს კითხვას. და მე შემიძლია რომაელთა მე-13 თავიც ეგ დასაწყისში არის, ეგეც მოგაწოდოთ მე. მე-13 თავი, როცა პავლე მოამთავრებს ყველაფერს დოქტრინალურს, მე იწყება პრაქტიკული დარიგებები. ყოველი სული უნდა ემორჩილოს უმაღლეს ხელისუფლებას, ვინაიდან არ არსებობს ხელისუფლება თუ არა ღმერთისაგან, ხოლო არსებული ღმერთის მიერ არიან დადგენილნი. ამიტომ ხელისუფლების მოწინააღმდეგე ღმერთის დადგენებას ეწინააღმდეგება, ხოლო მოწინააღმდეგენი ჯარს დაიტეხენ თავზე, რადგან მთავრები
კეთილის მოქმედებისათვის კი არ არიან საშირო, არამედ ბოროტ საქმეთა ჩამდენთათვის. გინდა რომ არ გეშინოდეს ხელისუფლების, კეთილი აკეთე ქებას მიიღებ მისგან. ვინაიდან იგი ღვთისმსახურია შენ და სასიკეთო, მაგრამ თუ ბოროტებას გეშინოდეს, რადგან ტყუილად როდი ატარებს მახულს, ის ღვთისმსახურია და რიცხვით შურის მაძიებელი ბოროტო მოქმედზე. ამიტომ გმართებს მორჩილება არა მარტო სასჯელი შიშით, არამედ სინდისის გამოც. სწორედ ამისათვის იხდით ხარკს, ვინაიდან ისინი ღვთისმსახურები არიან და დღენიანად მიწვრილი არიან ამ საქმეზე. ამრიგად მიეცით ყველას რაც ეკუთვნის, ვისაც ხარკი ხარკი, ვისაც ბაჟი ბაჟი, ვისაც შიში შიში, ვისაც პატივი პატივი. არავის არაფერი დაგედუთვალოთ გარდა ერთიმეორის სიყვარულისა, ვინაიდან სხვისი მოყვარული ასრულებს რჯულს. რადგან ცნებანი არ იმრუშო, არ მოკლა, არ მოიპარო, არ იცოყო, ცრუ მოწმე, არ ინდომო, სხვა ამგვარი შედის ამ სიტყვაში. გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. სიყვარული ბოროტს არ უზავს მოყვას, ამიტომ სიყვარული რჯულის აღსრულებაა. მას ესე იმოქმედეთ, რადგან იცით, რომ დრო ახლა, რა დრო ახლა, რადგან დადგა ძილისაგან თქვენი გამოღვიძების ჟამი, ვინაიდან ახლა უფრო ახლოა ჩვენი ხსნა, ვიდრე მაშინ როცა ვირწმუნეთ. ღამე მიდის და დღე ახლოვდება, ამიტომ მოვიშოროთ სიმნელი საქმეები და შევიმსო ნათლით საჭურველით. მოვიქცეთ თავდაჭერილად, როგორც დღისით, არა ღრეობითა და ლოთობით, არა გარყვნილებითა და თავშეულ, რათა არა ჩხუბით და შურით, არამედ შევიმსოთ უფალი ქრისტე და სხეულზე. ზრუნვას გულისხმათ ნუ გაიხდით. აღარ გავაჩერე მე ესე იგი ეს ნაწილი, იმიტომ ჯონ მაკარტური ამ თავზე ილაპარაკებს, მაგრამ არ მოიყვანს ზუსტ ციტირებას და თქვენ უკვე აი მოისმენდით ახლა. მოდით ახლა მოусმინოთ ჯონ მაკარტურს რას უპასუხებს. დიახ, ახლა ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი დაკვირვებაა, რომ მართლაც ეშმაკი ციტირებს წმინდა წერილს და ის საკმარისად ზუსტად ციტირებს მას, მაგრამ არასწორად განმარტავს. ხედავთ, საკმარისად ციტირებს, მაგრამ არასწორად განმარტავს. 64-ის ბაღიდან მოყოლებული, გახსოვთ, რას ეუბნება? მართლა გითხრათ? გახსოვთ? და როგორ იმაშება, რომ არ გაეკაროთ, ხო? და შეხედეთ, ხშირად აკეთებს ის ამას. ქრისტიანობასთან დაკავშირებული ყველა საზღარი კულტი, სექტა, სავსეა ეშმაკის მიერ წმინდა წერილის დამახინჯებით. ასე არ არის? აი ყველაფერი, გადახედეთ, მორმონიზმი, ქრისტიანული მეცნიერება, ყველა კულტი, იეჰოვას მოწმეები, ნებისმიერი მათგანი, ყველა მათგანი. ყველა უცნაური ქარიზმატული მოძრაობა, ყველა ცრუმასწავლებელი და თაღლითი. ისინი ყველა წმინდა წერილს იყენებენ. ასე რომ ეშმაკი და ეს მისი ხრიკია, შენიღბული, იყო სინათლის ანგელოზი და მისი მსახურები სინათლის ანგელოზები არიან. შენიღბულნი სინათლის ანგელოზება და სინათლე კი არის წმინდა წერილი. ნახეთ, ეს წერდება როგორც ვთქვათ, კათოლიციზმზე და მართლმადიდებლობასაც. ასე რომ დიახ, ყველა რელიგია, რომელსაც სურს ქრისტიანობის სახელით რაიმე გადახრილი ჭეშმარიტების გავრცელება, წმინდა წერილის დამახინჯებას ცდილობს. და დიახ, რასაც თქვენ აღნიშნავთ, ჩვენ ავიღეთ რომაელთა მე-13 თავი და ვთქვით, ეს არ აძლევს თავრობას, უფლებამოსილებას, ხელი შეუშალოს ეკლესიის შეკრებას. და ჩვენ თქვით, ჩვენ აუცილებლად შევიკრიბებით, შევხვდებით. და იყვნენ კრიტიკოსები, რომლებიც ამბობდნენ, კარგი, თქვენ ესე იგი არ ემორჩილებით თავრობას? ეს არასდროს ყოფილა მთავრობის წინააღმდეგ გაჯანყება, რაც ჩვენ გავაკეთეთ. ეს იყო ქრისტესადმი ერთგულება და მორჩილება. იმიტომ მან თქვა, ნუ მიატოვებთ შესაკრებელს. და მე ვისესხებ საქმეების, ასე მოციქულთა საქმეების მეხუთე თავის ენას, თქვენ განსაჯეთ, დავემორჩილოთ ღმერთს თუ ადამიანებს. როდესაც ეს ორი კონფლიქტია, შეხედეთ, ქმარს და ცოლს აქვთ ძალაუფლება ბავშვზე, მაგრამ რამდენად დიდი ძალაუფლება აქვთ მათ ბავშვზე? აქ თუ არა მათ ბავშვზე ძალაუფლება, რომ ცოდვაში, დანაშაულისა და კორუფციისაკენ წაიყვანონ, და ძალიან აქტუალური იყო, იცით, ჩვენ შემთხვევაშიც, როცა მშობლები გამოყენებული იქნა, ხომ? შვილების გასამტყუნებლად და საერთოდ შვილებზე ზეწოლის გამო. ასე რომ ჩვენ ვამბობთ, რა გამოდის, მაშინ ჩვენ უნდა დავიხიოთ უკან და დაუჯეროთ, იმიტომ რომ მშობლებს აქვს ძალაუფლება? ან თუ აქვს ქმარს უფლება ცოლი უზნეობაში წაიყვანოს, რადგან მას აქვს ძალაუფლება როგორც ქმარს? არა, რა თქმა უნდა. ეს ძალაუფლება მთლიანად ამ ძალაუფლების ლეგიტიმური გამოყენების განხორციელებისას არის წარმოდგენილი. თუ ლეგიტიმურად იყენებს მავანი ამას. ამგვარად თავრობამ უკვე გადააჭარბა იმ ლეგიტიმაციას, იმ უფლებებს, რაც მას აქვს ღმერთისგან მოცემული და იმ საზღვრებს და ძალიან გადააჭარბა. და ღმერთს არასოდეს არ დაუნშია მთავრობა იმის გასაკეთებლად, რასაც დღეს აკეთებს ეს ჩვენთან ამერიკაში. ეს ღვთის განსრახვას სცილდება. მთავრობას ჰქონდა მარტივი დანიშნულება და მიზანი. დაესაჯა ბოროტმოქმედი და დაეცვა ისინი, ვინც სიკეთეს აკეთებს. და იმის საჩვენებლად, თუ რამდენად გარყვნილია მთავრობა, ის ძირითადად ერთგულე იმ ადამიანებს დასაცავად, ვინც ბოროტებას შადის. და იმ ადამიანები
დასაჯელად ვინც სიკეთეს აკეთებს. პირიქით, ესე იგი შემოbrunდა. არდა ეს ურთიერთკავშირშია ყოველთვის ერთმანეთთან. მილიონობით ადამიანი გადახედით შემოდის საზღვრებზე. და საოცარი ახლა რა იცის რომ ჩვენი ნათესავებით ბიძაშვილი ჯონ მაკარტურმა კარტელი იყო ჩართული და ჩეჩენი მაფია რო იცოდეთ, ხო? რამდენი ქართველი შევიდა. მილიონობით ადამიანი შემოდის საზღვარზე, გითხარით ეს 2021 წელია, ხო? როცა ამას ამბობს ჯონ მაკარტური. მილიონობით ადამიანი შემოდის საზღვარზე, მილიონობით ადამიანი შადის დანაშაულს და თქვენ გსურთ პოლიციის დაფინანსების შეწყვეტა? ან ნებისმიერი სახელი კანონის გაუქმება? ხედავთ, ამგვარად მთავრობა როგორც ჩანს უკვე თავდაყირაა დადგმული და ის დაждჯის იმ ადამიანებს, რომლებიც კანონის დაცვას სურთ და დააჯილდოებს იმ ადამიანებს, რომლებსაც კანონის დარღვევა სურთ. ეს უკვე კულმინაციას აღწევს ბაიდენის დროს, იცით, ხო? ჩატარდა არჩევნები, ტრამპმა წააგო და ბაიდენი არის. ეს იმდენად დიდია, რომ საგანგებო სიტუაციის სახელით პრეზიდენტი ან ვინც მასზე გავლენას ახდენს, არის მუცლის მეზღაპრე, ანუ მოლაპარაკე მანიკენი. ვინც მასზე გავლენას ახდენს, ის უბრალოდ ქმნის კანონებს ყველგან. მაგალითად, თუ არ ახართ აცრილი, სამსახურს დაკარგავ და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ დაუსრულებლად გრძელდება. არდა ეს არავის არ იცავს. მე ხომ გითხარით, არ იცავს ეს აცრა არავის. როდესაც მთავრობა შენ ცხოვრებაში შედის და იწყებს მის განადგურებას, ანადგურებს ბიზნესს, ანადგურებს სამუშაო ადგილებს, ანადგურებს სიცოცხლეს. როდესაც მთავრობა ამაყად ამბობს, ახლა ჩვენ გვაქვს ახალი პასპორტი exit, ვინც არ არის არც კაცი და არც ქალი. და ჩვენ ვამაყობთ, რომ ვაცხადებთ, რომ ჯანდაცვის სამსახურში პირველი ტრანსგენდერი გენერალი ყავს. და ეს არის მთავრობის დიდი მიღწევა, რომელიც სრულიად კორუმპირებულია. ვიმეორებ, სრულიად კორუმპირებული და როგორ დავემორჩილოთ ახლა ასეთ მთავრობას, რაც მთავარია თუ ისინი გვეტყოდნენ, რომ არ შევხვდებით, ჩვენ ამას არ დავემორჩილებთ, რადგან ვაცხადებთ, როგორც უკვე ვაცხადებთ, რომ ქრისტე ეკლესიის თავი და არა კეისარი. მეტყობა რომ ჯონ მაკარტური უკვე ძალიან არის გაბრაზებული აქ ამ პერიოდში, ესე იგი 1 წელია გასული არჩევნებიდან 2021 წლის 20-ში ჩატარდა, ხო იცით ნოემბერში, ტრამპი იცით რა ამბავი იყო და ბაიდენი ამოსული და უკვე კოვიდის დროს გაშალეს ფრთები მათ. ასე რომ კოვიდიც გამოყენებული იყო მაგისათვის. დიახ, ეს იყო ჩვენი ეს კითხვა ძალიან საინტერესო და აქტუალური. მადლობა მოსვენისათვის.